Can you see by the dawn's early light? ამერიკის მე-16 პრეზიდენტი აბრაჰამ ლინკოლნი. როდესაც მე ვფიქრობდი, რომ რიცხვი 16 არის რამე ძალიან მნიშვნელოვანი. მე არასოდეს. მაგრამ აი ლინკოლნმა მოახერხა, რომ 16-ს მიანიჭა განსაკუთრებული მნიშვნელობა. საერთოდ ყველაფერს, რასაც კი შეეხო ლინკოლნი, რაც მასთან არის დაკავშირებული, მიანიჭა განსაკუთრებული მნიშვნელობა. ვერც კი წარმომიდგენია ესეთი გავლენის ადამიანი, რომელიც აი ამდენი ხანი მისი სიცოცხლე დამთავრდა 45 წელს, 1845 წელს და ჯერ კიდევ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და გავლენიანი ადამიანია დედამიწის ზურგზე. ამას მოხერხება უნდა. ეს ძალიან ძნელი ამოცანაა. თან გავლენიანია კარგი გაგებით, სიკეთის და სიმართლის მოტანით. და არა რაღაცა ტირანიით და ვთქვათ სისხლისღვრით. ამას მართლა მოხერხება უნდა და ეს აბრაჰამ ლინკოლნმა მოახერხა. დღევანდელი ჩაწერის წინ ვფიქრობდი, არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ალბათ რიცხვების, თარიღების მოტანას რაღაცა კონკრეტული ფაქტების და ისტორიულ წარსულებს, იმიტომ რომ უამრავი მასალა არსებობს, უზარმაზარი. აი ხა პოპულარულია დაგუგლა, რომ დაგუგლოთ აბრაჰამ ლინკოლნზე უსაშველო ინფორმაცია. საინტერესოა ის, რომ როდესაც ვკრიბავდი Google-ში და აბრაჰამ ლინკოლნი, პირდაპირ აბრაჰამ ლინკოლნი კი არ ამოდის, არამედ მისი კონკრეტ აბრაჰამ ლინკოლნის ეს შეხვედრა, აბრაჰამ ლინკოლნი გეტინბერგში, აბრაჰამ ლინკოლნის და გრანტის ურთიერთობა და ასე შემდეგ. ანუ ზღვა მასალა. და ვისაც გაინტერესებთ, ნახეთ და ალბათ გაცილებით უფრო საინტერესო და ღრმა წიაღისეულს მიაგნებთ, ვიდრე ჩემი მონაყოლია. მე კი უბრალოდ შეგახსენებთ ამ ადამიანის შესახებ, ვინც არ იცის, ახალგაზრდა თაობა, რომ ძალიან ბევრი რამ დააკლდება, თუ კი არ გაიგებენ მისი არსებობის და მისი ნამოღვაწარის შესახებ. წარმოიდგინეთ, ძალიან მაღალი, ხმელი, ძალიან ღონიერი კაცი საკუთარ ახალგაზრდა გარდაიცვალა, რომელიც გაზრდილია ფერმაზე. ძალიან ღარიბ ოჯახში დაბადებული. მამამისი ფერმერი იყო, რომელმაც პირველი ლინკოლნი დაიბადა, პირველი ზამთარი გამოიზამთრა რაღაც დროებით თავშესაფარში. წესიერი სახლიც არ ჰქონდა და შემდეგ მოახერხა შემდეგი წლისთვის აეშენებინა ხის მორებით აშენებული სახლი. აი ესე დაიბადა და ბავშვობა გაატარა აბრაჰამ ლინკოლნმა, ერთ-ერთმა ყველაზე გავლენიანმა პრეზიდენტმა ამერიკის ისტორიაში. როგორი გზა გაიარა პრეზიდენტობამდე? სიღარიბეში დაბადებულს მისჯილი ჰქონდა, თითქოს ფერმაზე მუშაობდა და მართლაც უხჩაუხრელი მუშაობდა. მას შემდეგ რაც უკვე საგრძნობი იყო, ისე წამოიზარდა, რომ შეეძლო მამის დახმარება, ეხმარებოდა ფერმას, აკეთებდა ყველაფერს. 11 წლისამ დაკარგა დედა, გარდაიცვალა დედამისი. ეს ძალიან ძლიერი დარტყმა იყო მისთვის, ემოციური კაცი იყო აბრაჰამ ლინკოლნი და ყველაფერს ემოციურად განიცდიდა, ყველაფერს თავის თავში ატარდებდა. მაგრამ ძალიან დიდი და ღონიერი იზრდებოდა, მამას მართლაც რეალურად ეხმარებოდა, ფერმაზე მუშაობდა, გამოირჩეოდა სისწრაფით და ღონით და ცული ვირტუოზულად მუშაობდა 12 სულთან ერთად. ჩეხავდა მორებს, ხეებს, ძალიან ღონიერი იყო, ძალიან ბევრს ჭიდაობდა, უკვე ჭიდაობდა პრაქტიკულად პროფესიონალურად. და მამამისი დაქვრივების შემდეგ მალევე დაქორწინდა ხელახლა და ლინკოლნისათვის აღმოჩნდა საბედნიეროდ ძალიან კარგი. ძალიან გაუგეს ლინკოლნმა და დედინაცვალმა ერთმანეთს. დედინაცვალი აღმოჩნდა განათლებული ქალი და ის რაც ლინკოლნს აკლდა, მან მისცა. მან ლინკოლნს შეაყვარა წიგნი. და მთელი ცხოვრების განმავლობაში ლინკოლნი კითხულობდა ძალიან ბევრს. ფაქტიურად ეს ერთ-ერთი ყველაზე განათლებული და შორსჭრეტელი, მე ვიტყვი ბრძენი ადამიანი დედამიწის ისტორიაში
ფაქტიურად თვითგანათლებულია. უამრავი წიგნი წაიკითხა და მთელი ცხოვრება დღე არ გადიოდა, რომ მიუხედავად მოუცლობასა არ ეკითხა. აი ესე დაიწყო მისი ბიოგრაფია და ცოტა ხანში როცა წამოიზარდა უკვე შეეძლო მარტო ცხოვრება, გადავიდა პატარა ქალაქში და დაიწყო მუშაობა მაღაზიაში დამხმარედ. მას მერე გამოიცვალა უამრავი პროფესია. იყო ფოსტალიონი, იყო მწყემსი, იყო დურგლის თანაშემწე, რა ვიცი რაღა არ. და მოახერხა იმდენი, რომ ამ თვითგანათლებით ჩააბარა გამოცდა და მიიღო ადვოკატის ლიცენზია. თქვენ წარმოიდგინეთ იმ დროინდელ ამერიკაში, როდესაც არ არის არც ინტერნეტი, აი მხოლოდ წიგნებით, მხოლოდ აი თავისი თავდაუზოგავი სიყვარულით, თავდაუზოგავი ნიჭით, სურვილით, რომ მიიღო ეს განათლება და გახდა ლიცენზირებული ადვოკატი და საკმაოდ წარმატებული ადვოკატი. ჯერ კიდევ მაღაზიაში მუშაობისას რომელიღაც მოხმარებელს დარჩა ხურდაფული მაღაზიაში დაუწყა წაღება. და მაღაზია რომ დაიკეტა, ლინკოლნმა რამდენიმე კილომეტრი იარა, მიაგნო ამ მომხმარებელს და დაუბრუნა ეს მისი ხურდაფული და მას შემდეგ მას ეძახდნენ პატიოსანი AB. აქ მინდა ერთი პარალელი გავუვა. აბრაჰამ ლინკოლნის გავლენა ამერიკის ისტორიაზე არ ვიცი ვის შევადარო, რომ ქართველებმა კარგად გაიგონ, ალბათ ილია ჭავჭავაძესაც. მართლა გვანან თავისი გავლენით ეს ადამიანები ერთმანეთს, თუმცა ისტორიული სინამდვილის ისტორიული მოცემულობის გამო აბრაჰამ ლინკოლნმა გაცილებით მეტი მოახერხა ამერიკისთვის ვიდრე ილიამ. ეს ილიას ბრალი არ არის, ეს იმ მდგომარეობის ბრალია, როდესაც ჩვენი ქვეყანა იმყოფებოდა. მაგრამ აი ერთ რამეს დავუკვირდით კიდე, აბრაჰამ ლინკოლნს ჰქვია მართალი ები, პატიოსანი ები. და ილია როდესაც წმინდანად შესახებს, წმინდა ილია მართალი დაარქვეს. ეს ისე თითქოს ლირიული გადახვევა. კიდევ გამიმეორებ, რომ დეტალებს არ მოვყვები, სავსეა მასალა, სავსეა ინტერნეტი, ყველა შეგიძლია ნახოთ, მაგრამ კიდევ გამიმეორებ, რომ 1861 წელს აბრაჰამ ლინკოლნი გახდა პრეზიდენტი. 1860 წლის ძალიან დაძაბული არჩევნების შემდეგ, როდესაც ქვეყანა ფაქტიურად უკვე სამოქალაქო ომის ზღვარზე იდგა, როდესაც დამოკიდებულებამ ამ მონათლობელობასთან და არა მარტო მისი ეკონომიკასთან და ასე შემდეგ ქვეყანა ორად გაყო, აი ამ სიტუაციაში ყველას ესმოდა, რომ აბრაჰამ ლინკოლნი, რომელიც სასტიკი მოწინააღმდეგე იყო მონობისა და თავისი იდეებით, თავისი სიჯიუტით, თავისი სიხისტით ფაქტიურად ნიშნავდა იმას, რომ მისი გაპრეზიდენტება ნიშნავდა იმას, რომ სამხრეთი შტატები უნდა ძალით დაემორჩილებინა, მიუხედავად ამისა მან გაიმარჯვა და პრაქტიკულად იმთავითვე მისი გამარჯვებისთანავე სამხრეთმა შტატებმა ერთი მეორის მიყოლებით გამოაცხადეს გასვლა ამერიკის შეერთებული შტატების შემადგენლობიდან და ცალკე კონფედერაციის ჩამოყალიბება და მთელი პრეზიდენტობა აბრაჰამ ლინკოლნისა არის თანაც ომის ისტორია, ყველაზე სისხლისმღვრელი ამერიკის ისტორიაში სამოქალაქო ომის ისტორია. ეს ცალკე საინტერესო თემაა, ძალიან ღრმა, ძალიან დიდი და ამაზე ალბათ კიდე სხვა დროს შეიძლება ლაპარაკი, მაგრამ მიუხედავად აი ესეთი მოცემულობისა, ლინკოლნი კიდევ ერთხელ ვიმეორებ დარჩა როგორც ერთ-ერთი საუკეთესო პრეზიდენტი ამერიკის ისტორიაში, რომელმაც მოახერხა აი ამ ომის რთული გზის გავლა, რომელმაც მოახერხა შეცვლა ამერიკის ისტორიისა და ფაქტიურად ხელმეორედ დაფუძნება აი ამ უდიდესი ქვეყნისა, რის შედეგსაც ჩვენ ახლა ვხედავთ, ეს არის აბრაჰამ ლინკოლნის ამერიკა. ადრე თქვი, რომ ძალიან მგრძნობიარე იყო აბრაჰამ ლინკოლნი. ან ოჯახის შექმნა იყო ცნობილი როგორც ძალიან მოსიყვარულე მეუღლე და მამა, 4 შვილის მამა, რომლისგანაც 2 დაეღუპა ადრე, ერთი 3 წლის და ერთი 11 წლის, რაც ძალიან განიცადა, სიცოცხლის ბოლომდე ვერ გადაიტანა ეს დანაკლისი ფაქტიურად და რატო ამბობს ამას, რომ ომის დროს, როდესაც ამ სისხლძვრალი ომის დროს თითოეულ სიკვდილს განიცდიდა ლინკოლნი. და ყველანაირად ეცადა აი ესეთი თითქოს პარადოქსია, მან მოუტანა გამარჯვება ჩრდილოეთ შტატებს,
არც ერთი კომპრომისი არ დაუჩია, მაგრამ მიუხედავად ამისა მოახერხა ერის გამთლიანებაც. იმიტომ რომ ყოველთვის არც ერთი მომენტი არ ჩაუგდია, რომ არ ეთქვა, რომ ყველა ჩვენ ვართ ამერიკელები და ჩვენი მომავალი არის ერთად თანაცხოვრება, რომ უნდა შევუნდოთ ერთმანეთს, რომ უნდა გაუგოთ ერთმანეთს. მაგრამ ეს არ იყო პრინციპების დათმობის ხარჯზე. და ყველას გვასაკვირველად აღმოჩნდა ძალიან კარგი სამხედრო ლიდერიც, ძალიან ხასიათიანი, მტკიცე, უმართლებდნენ გენერლები თქო ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ ხშირად მოუხდა თავნება გენერლების დამორჩილება, მოხსნა, ხელახლა დანიშნა, ბოლოს როგორც მიაგნო იმ გენერალს, იმ მხედართმთავარს, რომელიც საჭირო იყო, ეს იყო ულის გრანტი, რომელიც სწორედ ლინკოლნის დანიშნულია და ულის გრანტმა ფაქტურად მოუტანა გამარჯვება ჩრდილოეთ ამერიკას აი ამ სისხლისღვრელ ბრძოლაში. თვითონ ლინკოლნი ვერ მოესწრო საბოლოო გამარჯვებას. ცნობილია მისი გეტისბერგის სიტყვა და კიდე სხვა სიტყვებიც, რომელიც აი ციტატებად დააქვთ და ფაქტიურად სკოლაში ასწავლიან დღევანდელ ამერიკელებს, მაგრამ გეტისბერგის სიტყვა გამორჩეულია. ეს იყო აი ამ გეტისბერგთან მომხდარი დიდი ბრძოლის შემდეგ, როდესაც ყველაზე მეტი რაოდენობის 10,000-ობით ამერიკელი დაიხოცა ორივე მხრიდან, მან წარმოთქვა ეს სიტყვა. ეს არ იყო გამარჯვებული სყიჟინა, ეს არ იყო სიხარულის სიტყვა, ეს იყო თვალის ახლა და რეალობის დანახვა თავისი თანამემამულეობისთვის. როდესაც მან ღირსეულად დააფასა, არ გაყო კიდევ ერთხელ ვამბობ, არ გაყო ამერიკა და ღირსეულად დააფასა ორივე მხარე. ეს ძალიან ნიშანდობლივია და ჩვენ ქართველებს უნდა გვესმოდეს რამდენად მნიშვნელოვანია ეს. აი ამ ძალიან მძიმე ფონზე ლინკოლნმა მოახერხა წავიდა მეორე არჩევნებზე და ფაქტურად კი არა გაიმარჯვა მეორე არჩევნებში. ხელმეორედ აირჩიეს პრეზიდენტად, ისტორიულია მისი ხელმეორე საინაუგურაციო სიტყვა. თუ დააკვირდებით, წინა რამდენიმე პრეზიდენტი იყო ერთვადიანი პრეზიდენტი და მიუხედავად დიდი წინააღმდეგობისა ლინკოლნმა მოახერხა მეორე ვადით არჩევა. მაგრამ არ დასწავდა მეორე ვადით პრეზიდენტობა. 65 წელს ინაუგურაცია უკვე ჩატარებული იყო. ეს ყველასთვის ცნობილია, უამრავი მასალა და ფილმები ამაზე გადაღებული. როცა მეუღლესთან ერთად თეატრში იყო, მას უკრიდან მიუახლოვდა თეატრის ლოჟაში ჯონ ბუტი და ესროლა. ლინკოლნი რამდენიმე საათში გარდაიცვალა. ჯონ ბუტი აი ამ ლოჟიდან ჩახტა სცენაზე, იქ დაიყვირა, თავისი სათქმელი თქვა და გაიქცა. ესეც ნიშანდობლივია, წარმოგიდგენიათ ახლა ვინმე გინდა თეატრში, გინდა სადმე პრეზიდენტთან ოდნავ ახლოს თანაც იარაღით მივიდეს. მაშინ ჯონ ბუტმა სრულიად თავისუფლად მოახერხა, ძალიან ბევრმა ხალხმა დაინახა, როგორ მიდიოდა, როგორ ადიოდა კიბეზე, როგორ მიდიოდა ნიკოლის როჟასთან, მაგრამ არავის თავში არ მოსვლია არც მისი შეჩერება, ან რაიმე წინააღმდეგობის გაწევა, იმიტომ რომ მაშინ არ იყო ეს დაცვით საზღვრული და შემოჯებირების მიღმა სიარული, მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანა იყო ომში. და ეს ძალიან ნიშანდობლივია თვითონ ლინკოლნისათვის. მე რატომღაც გონია, რომ დღევანდელ დღეს ლინკოლნი ცოცხალი რო იყოს და ისე იყოს პრეზიდენტი, რაღაცნაირად მოახერხებდა უდად სოციალურს და ხალხთან ახლო ყოფნას. მაგრამ აი ეს 1865 წელს დაასრულა სიცოცხლე ამერიკის ყველაზე წარმატებულმა პრეზიდენტმა აბრაჰამ ლინკოლნმა. ჩრდილოეთი უკვე გატეხილი იყო წელში, ომი ფაქტურად მოგებული იყო, მაგრამ არ იყო დასმული ბოლო წერტილი, რაც უკვე მისმა მემკვიდრეებმა გააკეთეს. ეს იყო აბრაჰამ ლინკოლნი, ამერიკის მე-16 პრეზიდენტი.